მთავარი თემებით ეთერშია ახალი ცხრაზე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. მაური გლობალ ტივის ანტენების რამო. Რა პრობლემები შეერთნა კომპანიას იმერეთში. პროტესტის უკიდურესი ფორმა ზუგდიდში. გარემოვაჭრემი მუშაობის უფლებას ითხოვენ. გელამ თივლიშვილის დაკავების ფარცე გამოძიება დაიწყო. დაისჯებიან თუ არა პოლიციელები ჟურნალისტის შეურაცხყოფისთვის. ზევიდან იღებენ ინსტრუქციებს, რომ ასე დამამცირებლად მოექცნენ, ღირსები შემლახველად მოექცნენ ჩვენს ადგილობრივ კოლეგებს. გლობალ ტივი რეგიონებში სატელიტურ თეფშებს ხელოვნურად შექმნილი პრობლემების და წინააღმდეგობების ფონზე მაინც ამონტაჟებს. კომპანიის წარმომადგენლებს არ უშვებენ სოფლებში ემუქრებიან მოსახლეობასაც, თუმცა მათ შორისაც არიან ისეთები, ვისაც გამბედაობა ყოფნის და ადგილობრივი გამგეობის არეშენია. იმერეთში სოფელ იანეთში გლობალ ტივის თანამშრომლებთან ერთად მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფსაც შეუქმნეს პრობლემა. ვერ შეხვა. რატო ვერ შეხვა? მოვა სოფელი, ყველა მიცის რომ აგებ დგავარ. ყველა გამოვადეთ და 800 ოჯახი ცხოვრობს. მოვა 800-ვე მოვა. გლობალ ტივის სოფელ იანეთში შესასვლელი გზა გადაკეტილი დახვდა. სოფლის 15-მდე მოსახლე და გამგეობის წევრები გლობალ ტივის თანამშრომლებს სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არაძლევდნენ. მან მოაწყვეს პიკეტი, გზა გადაკეტეს და არ გუშვებდნენ სოფელში. მიზეზი ამის იყო ის, როგორც ისინი ამბობდნენ, რომ მოსახლეობას არ სურდა ამ სატელიტური ანტენების დაყენება. სოფლის შესასვლელში ცოტა ხანში ის ადამიანებიც გამოჩნდნენ, ვისაც გლობალ ტივის სატელიტური თეფშის დაყენება სურდა. ყველა სადო ხო ანტენები ხო? თქვენ არა გვაქვს, აინტერესებს დავა. რა მაგას პრობლემა არა. კანკა. მეც მინდა ანტენის დაყენება ამ სოფლის ცხოვრებს, ელგუჯა დარსოველიძეს. მაგრამ პრობლემას გვექნიან არ დააყენოთ ანტენაო. ნაციონალური მოძრაობის თანაგუნდელები. იანეთის შესასვლელში მომხდარი ინციდენტის შესახებ ჩვენთან საუბარი არის ურვა სოფლის რწმუნებულმა. წინააღმდეგობის მიუხედავად გლობალ ტივის თანამშრომლებმა სოფელში სატელიტური თეფშების მონტაჟი დაიწყეს. ამ დროისთვის იანეთში რამდენიმე ათეული სატელიტური თეფში დამონტაჟდა. ინციდენტი ზურდიჩი დღეს დილით სამხარეო ადმინისტრაციის შენობის წინ ერთერთმა გარემოვაჭრემ თავის დაწვა სცადა. უკვე მეორე დღეს ზურდიდის სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთან გარემოვაჭრების აქცია მიმდინარეობს, ისინი გარემოვაჭრობის დაშვებას ითხოვენ. ბაზრის ადმინისტრაცია კი მათ ალტერნატიულ ფართს თავაზობს. გარემოვაჭრები ირწმუნებიან, რომ ადმინისტრაცია ყველა მოვაჭრის ფართი დაკმაყოფილებას ვერ ახერხებს. თავის დაწვა ერთერთმა მოვაჭრემ პირდაპირ ზუგდიდის ადმინისტრაციული შენობის წინ სცადა, თუმცა მას ხელი აქციის სხვა მონაწილეებმა შეუშალეს. შეკრებაზე შეუძლოდ გახდა რამდენიმე სხვა გარემოვაჭრეც. მათ დასახმარებლად სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება გახდა საჭირო. გარემოვაჭრეების თქმით, გუშინ საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრმა კახაქირია მათ საკუთარ ადგილებზე დაბრუნების უფლება მისცა, თუმცა იქ მისულებს ვაჭრობა უკვე პოლიციამ აუკრძალა. მივედი ჩვენ გვინდოდათ ის ტავარი სახება და რო დამდგარიყავით, მაგრამ არ მოგცეს ნება. პოლიციელები მოვიდნენ, გვეჭუბებოდნენ, არ არის ხო ადგილისისა. თქვენ იოდეთ წარიოს შიგნით შედითო. დღევანდელ აქციაზე მოვაჭრეებმა არსებული პრობლემების შესახებ პრეზიდენტის სახელზე მიმართვაც დაწერეს. წერილს უმზადებთ პრეზიდენტს. დღეს მობრძანდებაო ანაკლიაში და დავახვედრებთ. თავის ამომრჩევლებს როგორ სტანჯავენან და როგორ აწამებენ. გარემოვაჭრეებს ალტერნატიული ფართი ბაზრის დირექტორმა გია კანკიამ დღეში სამლარად შესთავაზა, თუმცა მოვაჭრეების განცხადებით იქ ანტისანიტარია და ფართიც ყველა მათგანისთვის საკმარისი არ არის. თავიდან ბოლომდე ადგილი ცარიელია. ნახეთ რამოდენად ფართულია ცარიელი. მოვაჭრეების აქცია ამ დროისთვის დაშლილია. ისინი იგივე მოთხოვნების შეკრებას ორშაბათიდან გეგმავენ. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში კი პროტესტის გაგრძელებას უკვე თბილისში, პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავენ. ბადრი, ტაბიძისა და რევაზ არღვლიანის მშობლებმა ზურდიდიდან თბილისის მიმართულებით მსვლელობა შეწყვიტეს. ისინი გასულ ღამეს ესტაფონში დასავლეთ საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებმა გააჩერეს და ზურდიდში მიაბრუნეს. ისინი თბილისში ჩამოსვლის შემდეგ პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან შიმშილობის დაწყებას აპირებდნენ, მათ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას ორ თვეში დაპირდნენ. ბადრი ტაბიძის დედის თეთევან გადელიას თქმით, პროკურატურის წარმომადგენლებმა მათ ნება დართეს, რომ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას თვალყური ადევნონ. საქმის არაობიექტურად გამოძიების შემთხვევაში
ტაბიძისა და არღვლიანის მშობლები პროტესტის მსგავს ფორმას ხელახლა მიმართავენ. ბადრი ტაბიძის დედა და რევაზ არღვლიანის მამაშვილების გარდაცვალებაში პოლიციელებს ადანაშაულებენ. ტაბიძე ცემის შედეგად მიღებული ტრავმები ავადმყოფოში 29 მარტს გარდაიცვალა. არღვლიანი კი 11 თებერვალს მეგობარი ქალის სახლში ჩამომრჩვალი იპოვეს. გამორიცხულია რომ უკან დავიხიო ჩემი შვილის გულისთვის. თუ არ გამომიძიეს, მე სიმშილობით წავალ, ისევ წავალ, ვისიმშილებდა ისე რომ პრეზიდენტთან და მოუყვეს ამბავი. კონტროლის პალატა აყადაღებს ყველა კომპანიას, ორგანიზაციისა თუ ფიზიკური ან იურიდიული პირის ანგარიშს, რასაც ან ვისაც შესაძლოა კავშირი ჰქონდეს ქართულ ოცნებასთან. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ახლა საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართული ფეხბურთის ქომათის საბანკო ანგარიში დააყადაღა. ფონდის დამფუძნებელი გელა კეტაშვილი ირწმუნება, რომ მას არანაირი კავშირი არ აქვს ფონდ ქომართან, რომელსაც იამედრეველი ხელმძღვანელობს. თუმცა ამ არგუმენტს მაკონტროლებელი არ ითვალისწინებს კონტროლის პალატის ოფიციალურ წერილში ნათქვამია, რომ კეტაშვილის ფონდი ფონდ ქომართან ასოცირდება. ისტი თავის მხრივ პარტია ქართულ ოცნებასთან აკავშირში. საქველმოქმედო ფონდ ქომაგის შემდეგ ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ყადაღა უკვე ქართული ფეხბურთის ქომაგის ანგარიშებს დაადო. ფონდი ჯერ არ ამოქმედებულა. ანგარიშები გაიხსნა და ფაქტიურად ნულოვანი ანგარიშები დააყადაღეს. მონიტორინგის სამსახურის განცხადებით ქართული ფეხბურთის ქომაგის ანგარიშებზე სხვადასხვა წყაროებიდან ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ გადარიცხვები შესრულდა, რომლებიც წინააღმდეგობაში მოდის მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონთან. დაფუძნებისთანავე ორგანიზაციის წარმომადგენლებმა საჯარო განცხადებები გააკეთეს საქველმოქმედო ფონდ ქომაგი ორი შექმნის შესახებ და მოახდინეს ასოცირება საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდი ქომაგთან, რომელიც ამავდროულად პარტია ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოსთან კავშირში მყოფ იურიდიულ პირს წარმოადგენს და მიზნად ისახავს ამომრჩეველთა მატერიალური დაინტერესებით აღნიშნული პოლიტიკური სუბიექტის საარჩევნო ამოცანების რეალიზაციის ხელშეწყობას. საქველმოქმედო ფონდ ქომაგის ხელმძღვანელი იამედრეველი ქართული ფეხბურთის ქომაგის მათთან და ქართულ ოცნებასთან კავშირს უარყოფს. არანაირი დახმარება, არანაირი რაიმე ქმედება მათ მის ფონდს ჩვენთვის არ განუხორციელებია. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ამ გადაწყვეტილებას უკანონოს უწოდებს ადვოკატი ზაქარია ქუცნაშვილი. ეს გამოხატულება იმისა, რომ ხელისუფლება კონტროლის პალატის მეშვეობით აყადაღებს სიკეთეს და გზას უხსნის ბოროტებას. გელა კეტაშვილი უახლოეს დღეებში ჩივილს დიპლომატიურ კორპუსთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მათ შორის ფიფაში წაპირებს. პოლიციელები ძალადობენ შემდეგ კი საქმეს იგივე რაიონის პროკურატურა იძიებს. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ჟურნალის დელა მთივლიშვილის დაკავების ფარგლებზე მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურამ სისხლის სამართლის საქმე აღწერა. 323 მუხლი. მოხელის ან მასთან დათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების დადამეტება. ვინერებს პასუხს ამ მოხლით კონკრეტულ საქმეზე. ჟურნალისტი 20 მაისს დუშეთის პოლიციამ დააკავა ფოტოკამერა წაართვა და გადაღებული მასალის წაშლა მოსთხოვა. მთივლიშვილი ამბობს, რომ მას მხოლოდ პოლიციის შენობა ჰქონდა გადაღებული გარე. პოლიციიდან ის პირდაპირ საავადმყოფოში მოხვდა. თვრიშვილი ყვება, რომ მას ფიზიკურადაც დაუსწორდნენ. პოლიციამ ჟურნალისტის საქმის ძიება გელა მთივლიშვილის დაკითხვით 1 ივნის დაიწყო. ინციდენტი 20 მაისს თიანეთში მოხდა. ჟურნალისტი გელა მთივლიშვილი პოლიციის შენობის გადაღების გამო განყოფილებაში შეიყვანეს, სადაც როგორც თავად იხსენებს, თავისა და მუცლის არეში ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ამის შემდეგ ჟურნალისტი საავადმყოფოში მოხვდა. ჩვენთან საუბრისას გელა მთივლიშვილი აღნიშნავს, რომ მისი დაკითხვა გაურკვეველი მიზეზის გამო დიდხანს გრძელდებოდა. დაკითხვა შედგა შედაკადლისა და მცხეთამდე საოლქო პროკურატურაში. დაკითხვა საწარმოთა კანონმდებელი ნიკა პაპაშვილის ჰანწუხაროდ და ჩვენც გაუგებარი მიზეზის გამო დაკითხვა გაგრძელდა 6 საათს, ანუ 7 საათზე, რომ შევედი პროკურატურაში ადვოკატთან ერთად, გამოვედი ღამის 1 საათზე. გელა მთივლიშვილის საქმეს მედიის წარმომადგენლები ეხმაურებიან. მათი აზრით მსგავსი დამოკიდებულება ჟურნალისტების მიმართ შეცდომაა. ეს იყო დამოუკიდებელი მედიის შეურაცხყოფის ფაქტი და ასევე მე მაჩვენე, რომ ეს იყო გაფრთხილება. ჟურნალისტმა უნდა მოიძიოს ინფორმაცია, ჟურნალისტმა უნდა მიეწოდოს ინფორმაცია საზოგადოებას. ეს არის მთავარი ფუნქცია ჟურნალისტის და ამ შემთხვევაში ჟურნალისტმა კი არ უნდა დაიცვას თავი, არამედ კანონმა უნდა დაიცვას ჟურნალისტი ასეთი უკანონო ქმედებისაგან. თუ პროცესში რაიმე რა საკითხები ისე წარიმართება, რომ გაჩნდება ძალიან ბევრი შეკითხვა და არ იქნება დამაჯერებელი პასუხი საგამოძიებო ორგანოს მხრიდან, რა თქმა უნდა, ქარტია ესევე საჯაროდ დასვამ საკითხს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უახლოეს მომავალში პრეზენტაციას გეგმავს, სადაც მსგავსი პრობლემების გადაჭრის გზებზე იქნება საუბარი. ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოები ან ზევიდან იღებენ ინსტრუქციებს, რომ ასე დამამცირებლად მოექცნენ ღირსების შემლახველად, მოექცნენ
ჩვენს ადგილობრივ კოლეგებს, რაც არის ძალიან ცუდი და შემაშფოთებელი, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში. ჟურნალისტ გელამ თივლიშვილის დაკავების და ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტზე გამოძიება შიდა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურაში 33 მუხლით უკვე აღძრულია. აღნიშნული მუხლი მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. პრეზიდენტის ადმინისტრაცია უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებსა და ჟურნალისტებს შორის შექმნილი პრობლემების მოგვარებას აკრედიტაციის წესების დახვეწაში ხედავს. ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე ირმა ნადირაშვილი დღეს რეგიონული მედიის ეთიკის საბჭოსა და პრეზიდენტის უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს შეხვდა. რეგიონული მედია პრეზიდენტის ვიზიტების დაშუქებისას ადმინისტრაციისა და დაცვის სამსახურის თანამშრომლებისგან ზეწოლაზე საუბრობს. ადმინისტრაცია კი პრობლემების არსებობას უარყოფს. კომუნიკაციის დახვეწა, რეგიონული ჟურნალისტებისთვის აკრედიტაციის ვადის გახანგრძლივება და პირადობის მოწმობისა და პრესბარათის საფუძველზე მუშაობის დაშვება. ასეთია პრეზიდენტის ადმინისტრაციის გეგმა მედიაზე ძალადობის პრევენციისთვის. ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ პრეზიდენტის ვიზიტების გაშუქებისას ჟურნალისტებს პრობლემები არ ექმნებათ, თუმცა არარსებული პრობლემების მოგვარების აუცილებლობაზე მაინც საუბრობენ. შეხვედრაზე საუბარი იყო იმაზე, ორმხრივი თანამშრომლობის შედეგად როგორ უნდა მოხერხდეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის და ჟურნალისტების ურთიერთობა. მხოლოდ ამაზე იყო საუბარი. მე ჩემი გეგმები გავაცანიმათ, თავისი გამაცნეს. რაც შეეხება ჟურნალისტების მონაწილეობას პრეზიდენტის ღონისძიებაზე, ეს არც მანამდე ყოფილა პრობლემა და არც ამის შემდეგ იქნება. რეგიონალურ რადიოსადგურთაქსელის ხელმძღვანელი ადმინისტრაციას პრობლემებს ახსენებს და დაუშჯელობის სინდრომზე საუბრობს. იქნას მაინც ერთი პრეზიდენტი დაშვებული, როდესაც მედიაზე ზეწოლის ფორმებისთვის დაისაჯოს ვინმე კონკრეტული ადამიანი. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მედიის წარმომადგენლებს მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა და მერე დააწინაურეს მაღალ თანამდებობაზე ეს ადამიანები. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლში ვკითხულობთ. ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა, ესე იგი მისი იძულება გაავრცელოს ინფორმაცია ან თავი შეიკავოს მისი გავრცელებისგან, იჯება ჯარიმით ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომით ვადით 120-დან 150 საათამდე, ან და გამასწორებელი სამუშაოთი ვადით 2 წლამდე. ვიდრე პრეზიდენტის ადმინისტრაცია შეფერხებული კომუნიკაციის გამოსწორებაზე ზრუნავს, კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრი რეგიონულ მედიასთან დაცვის სამსახურის თანამშრომლების უკვე შემდგარი კომუნიკაციის შედეგებზე საუბრობს. ბოლო ორი თვის განმავლობაში 20 ფაქტი, როდესაც გაქვს ჟურნალისტის ზემოქმედების, ამას მხოლოდ ან მხოლოდ აკრედიტაცია ვეღარ ასწორებს. ამიტომ დღეს შეხვედრაზე შევთავაზე გაკეთდეს ერთგვარი გაიდლაინი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებისთვის, სადაც კონკრეტულად გაიწერება, როგორც მათი უფლებამოსილებები მედიასთან მიმართებით, ისე ის ვალდებულებები, რაც მათ უნდა დაეკისროთ. შეხვედრის მონაწილეების ინფორმაციით, პრეზიდენტის ადმინისტრაცია რეგიონული მედიის პრობლემებით დღეს პირველად დაინტერესდა. რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტის ადმინისტრაციას თავად ჟურნალისტებმა მიმართეს და იმ ძალადობის ფაქტებზე რეაგირება სთხოვეს, რომელიც მიხელ სააკაშვილის ვიზიტების დროს რეგიონული მედიის წარმომადგენლებზე განხორციელდა. ქუთაისის მერია ქართულ ოცნებას მანიფესტაციის გამართვას 11-დან 15 ივნისის ჩათვლის თავაზობს. რამდენიმე წუთში თქვენ ასევე ნახავთ. საგადასახადო ცვლილება, რომელიც ეკონომიკის ექსპერტებს ბევრ კითხვას უჩენს. სასწავლო მოქალაქეთა საშემოსავლო გადასახადიდან ჩამოჭრილი 2%. 2%-ის ანუ 200 მილიონის გადაკაჩვა ხდება ახლა პრეზიდენტის და მისი მიმეორე კრიმინალური განმოსვლის ბიზნესში. რატომ არ მოსწონდა განათლების მინისტრს საერთაშორისო კვლევები? დიმიტრი შაშკინისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის უთანხმოების კიდევ ერთი მიზეზი. მინისტრმა თქვა რამდენიმე რამ, ერთი ის იყო, რომ იგი არენდობა მეთოდოლოგიას, გარდა ამისა იქ იყო გრამატიკაზე საუბარი. ეთერში ახალი 9-ზე საშემოსავლო გადასახადის ახალ კანონპროექტს ოპოზიციურ პარტიებთან ერთად ეკონომისტებიც უპირისპირდებიან. ცვლილება, რომელიც 2013 წლიდან ამოქმედება, მოქალაქეებს 20%-იანი დასაბერი შემოსავლის 2%-ით შემცირების საშუალებას აძლევს, თუ თანხა დანაზოგის სახით სპეციალურ ფონდებში გადაირიცხება. ანაბარი რძალვადიანია და მას მთელი 15 წლით სამთავრობო კომპანიები განკარგავენ. ეკონომისტები ამტკიცებენ, რომ კანონპროექტში ასობით მილიონი ლარის მართვის რეგულაციები მკაფიოდ არაა განსაზღვრული. შესაძლოა წლების შემდეგ ეს მოქალაქეებს სარგებლიანი დანაზოგის ნაცვლად ხელში განახევრებული თანხა შერჩეთ. მთავრობა 3 წლის წინ აღებულ ვალდებულებას არღვევს. კანონით განსაზღვრულმა გეგმამ, რომლის მიხედვით საშემოსავლო გადასახადი 2014 წლისთვის 15%-ამდე უნდა შემცირებულიყო, ხელისუფლებას მოსალოდნელი ეფექტი არ მისცა. საგადასახადო შეღავათი ამჯერად დასაქმებულებზეც უნდა აისახოს. მთავრობის დაპირებით, თუ დასაბეგრი შემოსავლის 2% სპეცანგარიშებზე მიიმართება, დანაზოგს სარგებელი დაერიცხება, თუმცა უცნობია რამდენი.
პროცენტები ბუნებრივია კანონ პროექტის რეგულირების საგანი არ იქნება, რადგან ნებისმიერი პროექტი არის საკმაოდ ინდივიდუალური და ადამიანებს ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება თავად აირჩიონ მისთვის სანდო აქტივების მართველი კომპანია და ასევე ამ მართველი კომპანიის მიერ მართული ცალკეული ეკონომიკური პროექტი. დამატებითი თანხის მოსაძიებლად, რომელიც შემოსავლებიდან შეიძლება დაიზოგოს, ხელისუფლების რეგულაციები განსაზღვრული აქვს. თუ დაუშვათ, თქვენ როგორც დაქირავებული მიიღებთ გადაწყვეტილებას, რომ მაგალითად გაუშვათ 3% დამატებით, ამ 2%-ისა სახელმწიფო აიღებს ვალდებულებას, რომ თქვენი 3%-ის კიდევ ნახევარი, ანუ 1.5% დაუმატოს. კანონ პროექტს, რომელსაც მომდევნო კვირაში მეორე მოსმენაზე გაიტანენ წინააღმდეგობა, ერთხელ უკვე შეხვდა. ერთის მხრივ ის პირობა, რომ სასიმოსავლო გადასახადს შეამცირებდნენ, დაირღვა და მეორეს მხრივ 2%-ის ანუ 200 მილიონის გადაკაცვა ხდება ახლა პრეზიდენტის და მისი მიმეორე კრიმინალური გარემოსვის ბიზნესში. საპარლამენტო ოპოზიციის მეორე ფრთა საშემოსავლო გადასახადების ნაწილის კერძო საპენსიო ფონდების სისტემაში წარმართვას ითხოვს. ამით იგებს ეკონომიკას, როდესაც უკვე ჩდება დამატებითი თანხა, რომ მოხდეს ინვესტირება და ეკონომიკა გამოცოცხლდეს და თვითონ ეს მოქალაქე, რომელსაც პენსია უგროვდება, დამატებით შემოსავალს პროცენტების სახით მიიღებს აი ამ დაგროვებითი საპენსიო სქემის საშუალებით. ეკონომისტები ამტკიცებენ, რომ მთავრობის ახალი ინიციატივა ძველი ვალდებულების საპირწონე არაა და მანიპულაციები ხელისუფლებას საკუთარი გეგმებისთვის ჭირდება. ამასთან კანონ პროექტში ცალკეული დებულებები ბუნდოვანია. ფიზიკური პირების მიერ შეტანილ თანხას უნდა დაერიცხოს საშუალო წლიური ინფლაციაზე უფრო მეტი განაკვეთი, რომ დანაზოგის გაკეთებას აზრი ქონდეს ფიზიკური პირების მხრიდან. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკური პირები 15 წლის ბოლოს მიიღებენ იმაზე ნაკლებს, ვიდრე ისინი რეალურად შეიტანენ. ექსპერტი არ გამორიცხავს, რომ საშემოსავლო დანაზოგის სქემით ყოველწლიურად მიღებულ ასობით მილიონლარს ხელისუფლება ლაზიკის პროექტის დასაფინანსებლად მიმართავს. ინფრასტრუქტურული პროგრამებიდან კი დასაქმებულ დანაბრები დივიდენდებს ვერ მიიღებს. დახლობით 1 საათის წინ ცნობილი გახდა, რომ ქუთაისის მერია ქართულ ოცნებას ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მანიფესტაციის დამართვას 11-დან 15 ივნისის ჩათვლის თავაზობს. ქალაქის ადმინისტრაციული სამსახურის ხელმძღვანელის თენდის თოფურიძის განცხადებით, დემოკრატიული ღირებულებების დათვალისწინებით და იმისთვის, რომ საზოგადოებამ არციისთვის ალტერნატიული ადგილი შეთავაზება არ აღიქვას განსხვავებული აზრის გამოხატვის შეზღუდვად, მერიას თავაზობს კოალიციას ცენტრალურ მოედანზე მანიფესტაცია დამართოს 11-დან 15 ივნისის ჩათვლით. ახლა ქუთაისის მერია ქართული ოცნებიდან ელოდება ოფიციალურ წერილს. იმასთან დაკავშირებით, კონკრეტულად რომელ რიცხვშია კოალიციისთვის მისაღები არციის დამართვა, რის შემდეგაც ნებართვა გაიცემა. დავაზობთ, რომ 7, 8, 9 და 10 ივნისს დაგეგმილია მასშტაბური ღონისძიებები, ჩვენთან მხოლოდ 11-დან 15 ივნისს ჩათვლით ნაკლებ მნიშვნელოვანი, უფრო მცირე ფორმატის ღონისძიებები. ამიტომ ჩვენ დავაზობთ მათ, რომ წერილობით დააფიქსირონ მათ მიერ შერჩეული თარიღი ცენტრალური მოედნის თაობაზე და ჩვენ დაუყოვნებლივ აცნობებთ მათ პასუხს ამის შესახებ. ბეჟა ხურციძეს ქართულ ოცნებაში გაწევრიანება სურს. ნაციონალური მოძრაობიდან გარიცხული ვანის მაჟორიტარმა დეპუტატმა ამის შესახებ მაესტროს ეთერში გადაცემა სუბიერტურ აზრში განაცხადა. 1994 წლიდან ხურციძე ნიჩბოსნობის ფედერაციას ხელმძღვანელობს. პარტიასთან ერთად მან ეს პოსტიც დატოვა. ჩემთვის არ არის დოგმა დეპუტატობა, თუ შეირჩევა კანდიდატი, რომელიც არის გამსვლელი, მე ეს რა თქმა უნდა მეწოდინება ის, რომ არის თუ არა ეს და ესა თუ ის პიროვნება გამსვლელი და მომგები არჩევნების და იმ შემთხვევაში მე არ ვიყრი ეკენს და დაუდგები გვერდით და მივეხმარები და გავიყვანთ კიდევაც. დღეს ბათუმში ქართული ოცნების ოფისი გაიხსნა შტაბს ყოფილი რესპუბლიკური პარტიის წევრი საზოგადოებრივი ორგანიზაცია ემსახურე საქართველოს თანადამფუძნებელი და ხელვაჩაურის საკრებულოს წევრი ავთანდელ ბერიძე უხელმძღვანელებს. ბათუმელებს ქართული ოცნების ოფისში შტაბის ხელმძღვანელი პარტიის თავმჯდომარე მწაროდგინა. მანანა კობახიძის ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილი მალე დაასახელებს იმ კანდიდატის ვინაობას, ვინც ქართული ოცნების რიგებიდან საპარლამენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. წარმოგიდგინოთ ჩვენი ოფისის ხელმძღვანელი, შტაბის ხელმძღვანელი, რომელიც უხელმძღვანელებს სწორედ ქართული ოცნების საქმიანობას ბათუმში, ეს გახლავთ ბატონი ავთანდილ ბერიძე. მე მინდა საქართველო მთლიანი, ძლიერ, მე მინდა ისეთი საქართველო, რომ ამ საქართველოში ყველა მისი მაცხოვრებელი იყოს ბედნიერი.
რამცნობის ეროვნული ცენტრის კიდევ ერთი ყოფილი თანამშრომელი განათლების სამინისტროს მიერ სისტემაში არასწორად განხორციელებულ ცვლილებებზე ალაპარაკდა. საუბარია საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევებზე, რომლის შედეგების სამინისტრო არ ახმაურებდა მოგვიანებით რის საერთაშორისო კვლევებზე საერთოდ უარითქვა. რა სტატისტიკური მონაცემების დამალვას ცდილობდა სამინისტრო და რა წერია საქართველოს შესახებ საგანმანათლებლო კვლევების დასკვნაში? როგორც ირკვევა საერთაშორისო კვლევებმა, რომელიც საქართველოში მოსწავლეთა ზოგადი განათლების დონის გამოსავლენად ტარდებოდა, დაბალი შეფასებები აჩვენა. Ამ კვლევებით საქართველოს მოსწავლეების მეცნიერული უნარების მიხედვით 74 ქვეყანას შორის 67 ადგილზეა, მათემატიკურ უნარებში 65-ზე. გამოცდების ეროვნული ცენტრის მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასების ყოფილი მენეჯერი ნათიამ ჟავანაძე ამბობს, რომ განათლების სამინისტროს სურვილი იყო, ეს კვლევები საჯარო არ გამხდარიყო. მინისტრმა თქვა რამდენიმე რამ, ერთი ის იყო, რომ იგი არენდობა მეთოდოლოგიას. გარდა ამისა, იქ იყო გრამატიკაზე საუბარი, რომ ვითომ მიუღებელია ამ კვლევის ჩატარება, იმიტომ რომ არ შეიძლება ინგლისურის და ქართულის გრამატიკის ერთმანეთთან შედარება. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ წაკითხულის გააზრება ძალიან შორს არის გრამატიკული გრამატიკის ცოდნის შეფასებისგან. ამონარიდი კვლევის შედეგებიდან, რომელსაც ნეტგაზეთი აქვეყნებს. საქართველოს საშუალო ქულა იგივეა, რაც კატარის, პერუსა და პანამის. მოსწავლეებში მხოლოდ 38% აღმოაჩნდა პროდუქტიული და ეფექტური მოღვაწეობისთვის საჭირო მინიმუმი ან მაღალი კითხვის უნარები. მოსწავლეების უდიდეს ნაწილს მინიმუმზე დაბალი მაჩვენებელი აქვს. პირველ დროზე ჩატარდა, აღმოჩნდა, რომ გერმანია, პოლონეთი და რიგი ქვეყნები აჩვენებდნენ საშინელ შედეგს. მათთვის ეს იყო აბსოლუტური შოკი, იმიტომ რომ მეგონათ, რომ მათი განათლების სისტემა უზრუნველყოფდა მოსწავლეებს ხარისხიანი განათლებით. თუმცა ეს ქვეყნები მოიქცნენ ცივილურად, ეს შედეგები გაითვალისწინეს. საქართველომ კი კვლევის შედეგების გამოქვეყნების შემდეგ მასში მონაწილეობაზე უარი თქვა. ჩვენ გადავდივართ შიდა შეფასებებზე და შიდა ჩვენ ვართ სუვერენული ქვეყანა, ესეთი როგორც გერმანია, საფრანგეთი და ჩვენი შეფასებებით დავიწყეთ ამის დახვეწილება. დღეს საქართველოში არც ერთი საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევა აღარ ტარდება. ტარდება შიდა კვლევები, რომელთა შედეგებიდან მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ პირველ კლასელთა 75% სწავლის დონე მაღალია. თუმცა, როგორც გამოცდების ეროვნული ცენტრის სპეციალისტები ამბობენ, მათ არ მისცეს უფლება კვლევის ჩატარების მეთოდს გასცნობოდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, თბილისში ისრაელის საელჩოსთან აფეთრების მცდელობის უკან უცხოური კვალი იკვეთება. 2011 წლის 13 თებერვალს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოში ისრაელის საელჩოს მძღოლის ავტომობილში ასაფეთრებელი მოწყობილობა აღმოაჩინა და დროულად დააუნებელყო. იმავე დღეს ინდოეთში ისრაელის საელჩოს თანამშრომლის ავტომობილში ასაფეთრებელი მოწყობილობა აფეთრდა, რის შემდეგაც ერთ-ერთი დიპლომატის მეუღლე დაიჭრა. მომხდარ 13 თებერვალს ვერ გამოეხმაურა ისრაელის პრემიერი ბენიამინ ნეთანიაჰუ და თავდასხმების ორგანიზებაში მოძრაობა ჰეზბოლა და ირანი დაადანაშაულა. ირანის საგარეო საქმეთა წარმომადგენლებმა ისრაელის ბრალდებები უარყვეს. თბილისის ზღვა შესაძლოა სასაფლაოდან ჩამდინარე გრუნტის წყლებით იყოს დაბინძურებული. ერთერთმა გარემოს დაცვის საკითხებში ოთარ ტყემალაძემ ამ საკითხზე მუშაობა რამდენიმე წლის წინ დაიწყო. ის ამბობს, რომ თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე დიდი რაოდენობის გრუნტის წყლებია, რომელიც წყალს აბინძურებს. ეკოლოგები თბილისის ზღვის წყლის ბაქტერიული ანალიზის ჩატარებას ითხოვენ. ექსპერტი გარემოს დაცვის საკითხებში ოთარ ტყემალაძე თბილისის ზღვის წყლის დაბინძურების შეწყვეტის მიზნით სადრენაჟო სისტემის მოწყობასა და ბაქტეროლოგიური ანალიზის ჩატარებას ითხოვს. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი საკითხია და აუცილებლად ეს უნდა შეჩერდეს ალბათ აქ ამ სასაფლაოს შემდგომი ფუნქციონირება, რათა არ მოხდეს თბილისის ზღვის გრუნტის წყლებით, სასაფლაოდან ჩამავალი გრუნტის წყლებით გაჭრიანება, ასე ვთქვათ. კოლეგის ვარაუდსაც ახმება ეკოლოგი ნიკოლოზ მჟავანაძეც. მისი თქმით, სასაფლაოსა და თბილისის ზღვას შორის დაშორება 300 მეტრამდეა. ის წყლის დაბინძურების თავიდანაცილების გამოსავალს სასაფლაოს კონსერვაციაში ხედავს. ეს გრუნტის წყლები რა თქმა უნდა ჩადის. ჩვენ რა თქმა უნდა სასაფლაოს დახურვის წინააღმდეგი არა ვართ, უბრალოდ უნდა მოხდეს კონსერვაცია, ანუ აღარ მოხდეს აქ დასაფლავება, რაც არის ეს დარჩეს და მოხდეს სადრენაჟო სამუშაოების ჩატარება. თუ რა დონის რა იქნება ეს სადრენაჟო სამუშაოები, ეს უკვე უშუალოდ ექსპერტებმა უნდა დაადგინონ. მერიაში ამ საკითხზე მეცხრე ახთან კომენტარი არ გააკეთეს. ჯორჯიან ვოთერ ენდ ფაუერში კი განაცხადეს, რომ თბილისის ზღვის წყალს მხოლოდ სარეზერვოდ, მრავალგზის გაფილტრებით წრის შემდეგ იყენებენ. არსებული პრობლემის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ არც გარემოს დაცვის სამინისტროში.
ეკოლოგიური სამართლის ცენტრის თანამშრომლებმა მერიაში სასაფლაოს კონსერვაციის შესახებ მოთხოვნა უკვე გააგზავნეს. განაგრძობ რამშობას და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ისტორიული განაჩენი ეგვიპტეში ყოფილ პრეზიდენტ სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. 30-წლიანი მართველობის შემდეგ 84 წლის მუბარაქი სიცოცხლის დისოსებს მიღმა დაასრულებს. მოსამართლის განაჩენს არაერთგვაროვანი რეაქცია მოჰყვა ქვეყანაში. ეგვიპტეში მოსახლეობის ნაწილი ზეიმობს, ნაწილი კი მუბარაქის სიკვდილით დასჯას ითხოვთ. ეგვიპტური ტელევიზიების ცნობით საპატიმროში გადაყვანისთანავე პრეზიდენტმა ინფარქტი მიიღო. ვერდიქტის გამოტანას ქაიროს ქუჩებში ცეკვით, ლოცვით და შეძახილებით შეხვდნენ. 2011 წელს გამართული აქციების შემდეგ ტაჰრირის მოედანი ისევ ხალხით გაივსო. დემონსტრანტები მუბარაქის გასამართლებაზე იმობენ. განაჩენ 100% ვეთანხმები, მაგრამ სასამართლოს მუბარაქის ორივე ვაჟი უნდა დაეპატიმრებინა. ისინი 10 წლიან პატიმრობას იმსახურებენ. ეგვიპტეთა ნაწილი მოსამართლის გადაწყვეტილებას აპროტესტებს. მუბარაქის მართველობის დროს დაღუპულთა ოჯახის წევრები და ნათესავები ექს-პრეზიდენტის სიკვდილით დასჯას ითხოვენ. უკმაყოფილო დემონსტრანტებმა პოლიციის შენობასა და სამართალდამცველებს ქვები დაუშინეს. მუბარაქის პროცესი არეულობით დასრულდა. განაჩენის გამოტანის შემდეგ დარბაზში ხელჩართული ჯგუფი დაიწყო. გასული წლის საპროტესტო აქციების დროს 900-მდე ადამიანის მოკვლის ბრძანების გაცემისთვის მოსამართლემ ექს-პრეზიდენტი დამნაშავედ ცნო. პროკურატურა მუბარაქს კორუფციასა და სახელმწიფო ქონების გაფლანგვაში ადანაშაულებდა, თუმცა ეს ბრალდებები ყოფილ პრეზიდენტს არ დაუმტკიცდა. ჰოსნი მუბარაქს მიესაჯა სამუდამო პატიმრობა მომიტინგეების დახოცვის გამო. უკანონო გზით თანხების აღებასთან დაკავშირებით მუბარაქი უდანაშაულოა. მუბარაქთან ერთად სამუდამო პატიმრობა შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრს მიესაჯა. განაჩენის გამოტანის შემდეგ ექს-პრეზიდენტი ციხეში გადაიყვანეს. ეგვიპტური ტელევიზიების ინფორმაციით, საკანში შესვლისას მუბარაქს ინფარქტი დაემართა. ავღანეთში კოალიციის ძალებმა ბრიტანელი და ავღანელი მძევლები გაათავისუფლეს. სპეცოპერაციის შედეგად ლიკვიდირებულია 5 გამტაცებელი. ჰუმანიტარული ორგანიზაციის 4 წევრი ტერორისტებს ქვეყნის ჩრდილოეთით 11 დღის განმავლობაში გამოქვაბულში ყავდა დატყვევებული. სპეცოპერაციის შემდეგ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სპეციალური განცხადება გააკეთა. ბრიტანეთის მოქალაქე ჰელენ ჯონსი და მისი სამი კოლეგა თალიბებს ყავდათ გადაცემული. სპეცოპერაციის ჩასატარებლად სამხედრო ჯგუფს ბრძანება მივეცი. მოხარული ვარ, რომ ოპერაცია წარმატებით ჩატარდა. არცერთი ჩვენი ჯარისკაცი არ დაშავებულა. ყოფილი მძევლები თავს კარგად გრძნობენ და ისინი ქაბულში, ბრიტანეთის საელჩოში იმყოფებიან. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია სირიის სოფელ ჰულაში მოსახლეობის მასობრივი დახოცვის გამოძიებას ითხოვს. ადამიანის უფლებათა საბჭო მომხდარს კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულს უწოდებს. ტრაგედიის დამამტრიცებელი ფოტოები შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაქვეყნა. ბაშარ ასადის წინააღმდეგ დასავლეთი მკაცრი ზომების მომხრე რუსეთი კიკულავ რეჟიმის დაცვას ცდილობს. დამასკოში შეერთებული შტატების ელჩის ფეისბუქის სახელმწიფო დეპარტამენტისთვის მნიშვნელოვანი განცხადების მიზეზი აღმოჩნდა. რობერტ ფორდის გვერდზე სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის დამამტკიცებელი სატელიტური ფოტოებია წარმოდგენილი. მასალა სახელმწიფო დეპარტამენტმა გაავრცელა. ჩვენ გამოგვადგა ელჩი ფორდის ფეისბუქის გვერდი, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ იყენებს სირიის რეჟიმი იარაღს დასახლებულ პუნქტებში. პირველ რიგში ამ შეტყობინებას სირიელ ხალხს უგზავნით. უნდა გაიგონ, თუ რას აკეთებს მათი მთავრობა. ეს ფოტოები საერთაშორისო საზოგადოებამაც უნდა რახოს. თანამგზავრიდან გადაღებულ გამოსახულებაში ახლად გათხრილი საფლავები და მძიმე სამხედრო ტექნიკა ჩანს. ბოლო ერთ კვირაში სირიაში მომხდარ შეტაკებებს 100-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. მარტო სოფელ ჰაულაში 90 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 30 ბავშვი დაიღუპა. სირიაში ძალადობის გახშირების მიუხედავად რუსეთი პოზიციას არცვლის. ასადის რეჟიმის წინააღმდეგ გაეროს უშიშროების საბჭოზე რეზოლუციის მისაღებად საფრანგეთის პრეზიდენტი რუსეთის ლიდერის დარწმუნებას ამაოდ შეეცადა. ვლადიმერ პუტინი ბაშარ ასადის შეცვლას მხარს არ უჭერს. ბაშარ ასადის რეჟიმი მიუღებელია ასადმა, არა ტოლერანტული აქტი ჩაიდინა. სირიის კრიზისიდან გამოსავალი ასადის შეცვლა არის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ კოფიანანის სამშვიდობო გეგმა წარმატებით დასრულდეს. კონტრპროდუქტიული იქნება, თუ ვიტყვით, რომ მისია ჩავარდა. სირიასთან დაკავშირებით რუსეთის პოზიციას შეერთებული შტატები აკრიტიკებს. სახელმწიფო მდივნის ჰილარი კლინტონის განცხადებით მოსკოვის პოზიცია ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერად აღიქმება.
სერბეთის ახლა დარჩეული პრეზიდენტის რებრენიცას გენოციდს უარყოფს ტომისლავ ნიკოლიჩის განცხადებით 1995 წელს ბოსნიაში ეთნოწმენდა არ მომხდარა. გაეროს მონაცემებით რებრენიცაში 8000-ზე მეტი მუსლიმანი მოკლეს. მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის ბრალდებით ჰაგის სამხედრო ტრიბუნალს სერბი გენერალი რატო მლადიჩი გადასცეს. სერბრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ სასარგლაოდ არის მიჩნეული. Ავტობუსის მძღოლის რმირობა ჩინეთში სამთვალყურეო ვიდეოკამერამ დააფიქსირა, რომ სამგზავრო ავტობუსის მოძრაობისა საქარე მინას უცნობი საგანი მოხდა. 48 წლის ვუბინი გულში დაიჭრა და სამი ნეკნი მოიტეხა. ძიმეჭრილობის მიუხედავად მძღოლმა ავტობუსი უსაფრთხოდ გააჩერა და მგზავრები ავარიისგან გადაარჩინა. ვუბინი საავადმყოფოში გარდაიცვალა. Ეთერში ახალი 9-ზე საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი მოყვარულთა რალიში გამარჯვებულები რამდენიმე წუთის წინ დააჯილდოვეს. შეჯიბრმა, რომელიც ეროვნული ავტოსპორტის ფედერაციის ორგანიზებით და ვისოლს ჯგუფის მხარდაჭერით იმართება დღეს დილით თბილისიდან აიღო სტარტი. სამოყვარულო რალის ტურნირში სულ 50-მდე ეკიპაჟი მონაწილეობდა. თითოეულ მათგან სტარტზე სამოქმედო გერმა ეწოდებული ლეგენდა გადაეცა, რომელშიც მოძრაობის მიმართულებები, დრო და მონაკვეთებია განსაზრული. ლეგენდა სხვადასხვა ტიპის შეჯიბრებებს, დაბრკოლებებს და თამაშებსაც მოიცავს. აღსანიშნავია, რომ წესების დამრღვევი მონაწილეები შეჯიბრიდან ავტომატურად იხსნებიან. საქართველოს ჩემპიონატი რალიში სულ 3 ეტაპს მოიცავს, შემდეგი ეტაპი 8 ივლისს გაიმართება. მაყოფილი ვარ დღევანდელი შეჯიბრი, ძალიან საინტერესო გასავლელი გზა იყო და რა თქმა უნდა, როცა გამოდიხარ შეჯიბრზე, თავისთავად ელოდები წარმატებას და ამჯერადაც მოვიგეთ, როგორც წინა ორი შეჯიბრი და ძალიან მოხარულები ვარ და გახარებული. მოხარული ვარ, რომ შემხვდა წილად პირველი ადგილი, როგორც წინა ორი შეჯიბრი და იმედი მაქვს, რომ წელს ესე გავარძიოთ. მთელი დღის განმავლობაში ეს ადამიანები ასპარეზობდნენ ვისოლის უმაღლესი ხარისხის საწვავით. გამარჯვებულები უფრო მეტად წავახალისეთ და გადავეცეთ იტალიური აპი. გარდა ამისა, ვისოლი ავტოექსპრესისაგან ჩვენ მათ გადავეცეთ ფრანგული ტოტალის ზეთები. ორდღიანი მუსიკალური ფესტივალის ოლფენი არის პირველი დღე თბილისში. ფესტივალზე ამ წუთებში მსმენელის წინაშე ბრიტანული ჯგუფი ტაიჩი სვაიზე გამოდის. მთელი დღის განმავლობაში მოწვეულ ჯგუფებთან ერთად ქართველი მუსიკოსებიც გამოდიოდნენ. ცოცხალი შესრულება ღამის 12 საათამდე გაგრძელდება. ფესტივალი ქართულმა ჯგუფებმა სვანზე ხმა გახსნა. თბილისი ოლფენიერზე ქართულ შემსრულებლებთან ერთად მოწვეული ჯგუფებიც მონაწილეობდნენ. შვიდი სიმღერა ვიმღერით, ან ეს ცოტა პატარა ექსპერიმენტი იყო, ყველა ტელევიზიას უთხარო იყო და კარგი გამოვიდა ეს ექსპერიმენტი, იმიტომ რომ ხალხს მოეწონა, გაუხარდა, იცეკვა იმღერა და ასე შემდეგ გაერთო, რაც ვთავარია. თბილისი არაჩვეულებრივი ქალაქია, მომწონს ფესტივალი და მიხარია, რომ მონაწილეობას ვიღებ. მე მგონია, რომ კარგია რა ეს ყველაფერი. რაც ვთავარია, ემოცია, რაც გავეცით, დაგვიბრუნდა და ვარ ძალიან დამუხტულები. ფესტივალი წელს მესამედ იმართება. ორგანიზატორების განცხადებით მსმენელთა რაოდენობა მოლოდინს გადააჭარბა. მაგარი ამინდია, ძალიან კარგი ხალხია და კიდე ერთხელ, ანუ მსმენელი ჩვენი ფესტივალი, ანუ ჩვენი, არ გულისხმობ ჩვენი, სულ ყველაზე ჩვენი ფესტივალი კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ მუსიკა მართლა ათავისუფლებს. ფესტივალის პირველი ნაწილი ცოცხალი შესრულება 12 საათზე დასრულდება. მთელი ღამის განმავლობაში კი ქართული და უცხოური ბენდები ელექტრონულ მუსიკას დაუკრავენ. გარდა ამის გამო თბილისის ველზე გამოყოფილია კემპინგის ადგილი, სადაც მსმენელს კარვების გაშლის შესაძლებლობაც აქვს. კარავი გავშალეთ და ვაპირებთ დღეს აქ რომ დავრჩეთ ალბათ, რა მოვიფიქრებთ. კარავი გავშალეთ და ვრჩებით აქ. შეიძლება დავრჩეთ, კი. ეს კარვები ფესტივალზე ჟანრობრივად შეზღუდვები არ არის. მუსიკის მსგავსად მსმენელთა ასაკიც განსხვავებულია. ფესტივალი მგონია, რომ წელს არის ყველაზე ორგანიზებული და ყველაზე შეკრული. ძალიან კარგი არის ამჯერად. ცოტა ვიყავით მოსულები და ვერთობით. გვაუნდა ჩვენით. შარშანი ხომ მგონი და შარშანი იპოდრომზე და იქაც გახდი. ანუ პოეზია ესეთი ჯგუფია, რომ მოსასმენად მოვედი დღეს. ყველაზე დეტეს მოსასმენად მოვალ. ფესტივალი ხოლ გაცილებით ბევრ მსმენელს ელოდება. ერთ საათიან მუსიკალურ პროგრამას ოფენიერზე ლეგენდარული როკ ჯგუფი დედედე შეასრულებს. ფესტივალზე, სადაც მაყურებელს სხვადასხვა ჟანრის მუსიკის მოსმენა შეუძლია, ხვალ ცნობილი რუსული ჯგუფი დედედე იმღერებს. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ დედედე კვლავ თბილისშია. ჯგუფი, რომელსაც ბოლო პერიოდში რამდენიმე კონცერტი პოლიტიკური შეხედულებების გამო ჩაუშალეს, ხვალ საღამოს 10 საათზე თბილისელი მაყურებლის წინაშე წარსდება. Ну и я, Юра, музыкант, все знают, да.
Да, может быть, не только музыкант, но неважно. Еще и очкарик, еще тексты пишу, песни. Ასე წარუდგინა თავი ქართულ ჟურნალისტებს გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე ლეგენდარული რუსული ჯგუფის დედეტეს სოლისტმა იური შევჩუკმა. მომღერალი საქართველოს თბილისის მესამე საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში სტუმრობს. დედეტე საფესტივალო პროგრამით ჩამოდის, სადაც სცენ შეასრულებენ თავის ძალიან ცნობილ სიმღერებს და ახალი ალბომიდან, ანუ ახალი პროგრამიდან, ინაჩედან რამოდენიმე ტრეკს ასევე. მუსიკოსმა ჟურნალისტებისგან რამდენიმე სიმღერის შეკვეთაც მიიღო და ცოტა გაოცებულიც დარჩა იმით, რომ საქართველოში მისი ძველი რეპერტუარი ახსოვდათ. Ух ты, мы давно её не играли. ორი ათას სამი წლის შემდეგ დედეტე თბილისში პირველად გუშინ ჩამოვიდა. წინა საკონცერტო განწყობა აეროპორტიდანვე დადებითი იყო. Ну такая тёплая встреча, значит, всё получится. როკ-ჯგუფმა პირველი ალბომი 80-იან წლებში გამოსცა. მას შემდეგ დედეტეს პოპულარობა მუდმივად იზრდება. ჯგუფს სულ 19 ალბომი აქვს, აქედან 4 რუსულ ტოპასეულში შედის. Прегли с миром, с дружбой. Поводит რომ შვიდობით და მეგობრობით. ჩვენ შორის ჯგუფი არ უნდა იყოს ეროვნული დიპლომატია მთავარია. კულტურა კი ისველია, სადაც ყველა ერის წარმომადგენელი თანასწორია. კულტურის ველზე ყველა დებიდაც მოდივართ. ჩვენ ერთმანეთისთვის ჩვენი შემოქმედები ხოლოდ სიხარულე მოგვაქვს. Все люди, братья и все люди. მელომანები მთელი საქართველოდან თავს ახალ საფესტივალო ქალაქში მოიყრიან, სადაც ხვალმათთვის ლეგენდარული რუსული ჯგუფი დედეტე ძველ და ახალ ჰიტებს შეასრულებს. ეს იყო რასული დღე მეცხრე არხის ეთერში. მე მშვიდობია ღამეს და სასიამოვნო კვირა დღეს გისურვებთ და ორშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა რომ გიყვეთ.